ეს არის დღის ქრონიკა. ტრაგედია, რომელიც წყალტუბოში მოხდა, შელაპარაკებისა და სიტყვიერი შეურაცხყოფის შემდეგ მართველი პარტიის წევრი ერმილე გიგიაძე ადგილზე გარდაიცვალა. სამწუხაროდ დღეს ერთ-ერთი მთავარი თემაა. ქართული ოცნების ლიდერები დღეს სწორედ იმ საფრთხეების შედეგებზე მიუთითებდნენ, რაც საყოველთაო ბულინგისა და სიძულვილის კამპანიას მოსდევს. ნაცური ფაშისტური პროპაგანდა კლავს, აცხადებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე. ის რომ წინა საარჩევნო პერიოდში არჩევნების მოახლოებასთან ერთად ინციდენტები, პროვოკაციები და მძიმე შემთხვევები გაიზრდებოდა, ამაზე ჯერ კიდევ გუშინ პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. პოლარიზაციის ზღვარი მართლაც იზრდება, თუმცა მაზე პასუხისმგებლობაზე სხვადასხვა მხარე მოპირისპირეს მიიჩნევს. მაგალითად, ამ თემაზე ის ფედის დასკვნასა და შეფასებას ხელისუფლებას სრულიად არაობიექტურს უწოდებს. მართველი ძალის თქმით, ორგანიზაცია, რომელიც წინა არჩევნებზე პივიტის გაყალბებაზე პასუხისმგებელი, დღეს საერთოდ ვერ ამჩნევს ვერც ოპოზიციის მხრიდან წახალისებულ და დადგმულ სიძულვილისა და ბულინგის კამპანიას, ვერც რიგი არასამთავრობოების მხრიდან ელემენტარული NGO-ს პრინციპების დარღვევას. ასეთი სახის ორგანიზაციების დასკვნები კი სრულ საფუძველს იძლევა, რომ კრებითი ნაციონალური მოძრაობა მათთან ალიანსში მყოფ არასამთავრობოებთან ერთად არა არჩევნებისთვის, არამედ არჩევნების შედეგების არაღიარებისთვის ემზადება, აცხადებს ხელისუფლება. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ქადაგიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი ამ თემაზე, ხოლო პოლარიზაციასა და მასთან ბრძოლის გზებზე რამდენიმე წუთში ჩვენს კითხვებს საზოგადოებრივი მოძრაობის ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ბიძინა გიორგობიანი უპასუხებს. მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, ირაკლი ქადაგიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. წყალტუბოში მომხდარი ტრაგედია, ეს არის უმძიმესი ფაქტი, რაც ბოლო დროის მოვლენებისგან განცალკევებით არ უნდა განვიხილოთ. ყოველდღიური ბულინგი, თავდასხმები, შეურაცხყოფები, ეს არის ის, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და რამაც შეიძლება დამაზიანებელი ეფექტი მოიტანოს ქვეყანაში. ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია. პოლარიზაცია მხოლოდ პოლიტიკურ ჩარჩოში არ არის, როგორც ჩვენ ხედავთ, და ის უკვე გასცდა პოლიტიკის ჩარჩოს. პირველ რიგში თქვენი გამოხმაურება რომ ვისმენთ მოხდარსა და შემდეგ როგორ უყურებს ხელისუფლება ამ გამოწვევის პრევენციას? დიახ, პირველ რიგში რა თქმა უნდა გამოთქვა მწუხარებას და სამძიმარს ვეუბნები გარდაცვლილის ოჯახს, მის მეგობრებს და რა თქმა უნდა ეს ერთგვარი ძიმე ფაქტია, ეს ძიმე ინციდენტია, რომელიც ყველასათვის გარკვეულწილად შეიძლება გამოფხიზლების ზარის და განგაშის მომტანი უნდა იყოს. იმიტომ ჩვენ ხედავთ, რომ იმისათვის, რომ არგუმენტი როცა არ ყოფნის შენი ოპონენტი, შენგან განსხვავებულ აზრზე მყოფი ადამიანი, დააბულინგო მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელ მდგომარეობაში ჩააგდო, მის ოჯახს შეეხო, მის ღირსებას შეეხო და ამით, ასე ვთქვათ, დაჩაგრო მისი სამოქალაქო თუ სხვა პოზიცია, სწორედ ამას მივყავართ ჩვენ აი ესეთ მდგომარეობამდე. და რაც ყველაზე უფრო მძიმე არის ამ შემთხვევაში, შეიძლება ეს ერთი ადამიანის ვიღაცის კონკრეტულ ფსიქოლოგიურ პორტრეტს დააბრალო, რომ მას აქვს ესეთი განწყობა და ესეთია ეს ადამიანი. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ამის წახალისება ხდება, ამის რო იტყვიან რეკლამირება ხდება და ამის განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, გარკვეულ მოდად ქცევა ხდება. და მთელი ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებულად სწორედ ეს იყო მთავარი, ასე ვთქვათ, რო იტყვიან მამოძრავებელი ძალა, ეგრეთ წოდებული ჭყალებში პროევროპელი, ასე ვთქვათ, არასამთავრობო თუ პოლიტიკური თუ პერსონებისა თუ პოლიტიკური პარტიებისა, რომ მაქსიმალურად ყველა ადამიანი ან ყველა პოლიტიკური ძალა, ვისანაც მათ საგდობრივი კამათი არ შეეძლოთ, ჩამოეკიდათ მასზე ლებელი, რომ ხარ რუსი, რუსული და გამომდინარე აქედან რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინაში, ეთქვათ, რომ გამომდინარე აქედან თქვენ იმსახურებთ კეფაში ტყვიას და ყველაფერს იმას, რაც შეიძლება მოკლედ ომის დროს ფრონტის ხაზზე დაპირისპირებულმა ძალებმა ერთმანეთს, ასე ვთქვათ, აკატრონ. აი ამ, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურ წნეხში და განწყობაში ამყოფებენ ეს ჭყალებში პროევროპელები, ეგრეთ წოდებულები, საზოგადოების იმ ნაწილს, და ეს არის საზოგადოების უდიდესი ნაწილი, ვისაც კარგად ესმის, რომ ამ ფაშისტური იდეოლოგიის უკან დგას მხოლოდ და მხოლოდ უმწეობა. უმწეობა იმისა, რომ შენ პრაქტიკულად, არგუმენტირებულად, უკეთესი შეთავაზებით აჯობო შენ ოპონენტს. მაგრამ როდესაც ამის ძალა, უნარი,
პოლიტიკური კაპიტალი არ შეგწევს, მაშინ იყენებს სწორედ აი ამ ფსიქოლოგიური ზემოქმედების, ბულინგის, აბუჩათაგდების, ტერორის მექანიზმებს. რამაც სამწუხაროდ აი ეს კონკრეტული შედეგი მოიტანა და კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, რომ საერთოდ ესეთი უბედურება, ესეთი ბულინგი ყოველთვის გარკვეულ უბედურებას შობს და ეს აგრესიას კიდევ უფრო აძლიერებს. პრემიერ-მინისტრის გამოსვლა იყო, მე ვფიქრობ, აუცილებელი, როდესაც მან ისაუბრა სწორედ იმ თითქოს და რაღაცნაირად წინასწარმეტყველური აღმოჩნდა იმ შესაძლო პროვოკაციებზე, გართულებებზე, რა ჩვენ შეიძლება წინასაარჩევნო პერიოდში ვიხილოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში მოუწოდებთ იგივე საერთაშორისო საზოგადოებას, თავი გაანებონ იმ განცხადებების კეთებას, რომ თუ ის იქნება, თუ ეს იქნება, წინასწარი მუქარა. ჩვენ ხო გვესმით ეს ორლესულად ნათქვამი მათი სიტყვები და წინადადებები, რას ემსახურება, რომ დაძაბონ ქვეყანაში ვითარება, საზოგადოება დაზაფრონ და საზოგადოებას დაანახონ სურათი, რომ თუ გაიმარჯვებს ქართული ოცნება, საქართველოს ჩვენ მოიტყვიან, ყველანაირ, ასე ვთქვათ, იზოლაციაში მოვაქცევ. აი ესეთი განცხადებების ავტორები არიან ერთგვარი, რო იტყვიან, ცეცხლის შემთებები და ცეცხლზე ნავთის დამსხმები, რომ აქ დასხმას მათი ეს ნავიჯები ემსახურება სწორედ ამას და წამქეზებლები სწორედ აი ესეთი ფაშისტური ბულინგის კამპანიის. აი თქვენ კი ამბობთ, რომ თავი უნდა დაანებონ, მაგრამ ეს არის მთავარი აქცენტი, რაზეც ისინი აგებენ ზოგადად თავიანთ საარჩევნო კამპანიას. ანუ საკითხიც ხო ეს ედგას ამ საარჩევნო კამპანიაში მათი მხრიდან, რომ ირჩევ ევროპას და არა ევროპას შორის გაკეთებ არჩევანს, არა ევროპაში მოიაზრებენ მართველ ძალას. აი ესეთი ესე აქვს საკითხი დაყენებული. მაგრამ მე აქ კიდევ ერთ საკითხს მინდა დავუბრუნდე თქვენი მხრიდან. თქვენ კი თქვით, რომ ეს გამოფხიზლების ზარი უნდა იყოს, მაგრამ რა გაძლევთ საფუძველს, რომ შეიძლება ასე მიუდგეს ოპოზიცია ამ საკითხს? ჩვენ მაგალითად ორი დღის წინ საერთოდ ლაშა ბაქრაძის უკიდურესად უხამსი განცხადება მოვისმინეთ, რომელზედაც შემდეგ რაღაცა პერიოდი დასჭირდა, რომ მას ბოდიში მოეხადა. ანუ რა იძლევა იმის საფუძველს, რომ განგაშის ზარი მათი მხრიდან გაგებული იქნება? ცენტრალურ მე ოპოზიციის დიდი იმედი არა მაქვს ამ კუთხით, მაგრამ აქ თავარი არის საზოგადოების დამოკიდებულება. თუ საზოგადოებისთვის ეს იქნება ყოველად მიუღებელი და დაგმობს საზოგადოება ამას, ეს არის სწორედ განგაშის ზარი. ამ შემთხვევაში საზოგადოებამ უნდა შემოკრას და საზოგადოებისთვის უნდა იყოს ეს აბსოლუტურად მიუღებელი. აი ეს არის გამოსავალი. თორე ის, რომ ნაციონალური მოძრაობა თავის ზნეს, თავის ჩვეულებას იცვლის, ამის იმედად რა თქმა უნდა არავინ არ ავართ, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა, რაც 9 წლის განმავლობაში ფიზიკურად გააკეთეს, ამ 12 წლის განმავლობაში იმის გამო, რომ ფიზიკური ბერკეტები, სახელმწიფო ბერკეტების გამოყენების საშუალება გასაგები მიზეზების გამო არ ქონდათ, პროპაგანდით, ბულინგით, ასე ვთქვათ, მოახერხეს ადამიანებზე აი ესეთი ფსიქოლოგიური შეტევის განხორციელება. ამიტომ აქ ლაპარაკი არის პირველ რიგში საზოგადოებაზე და საზოგადოების განგაში, საზოგადოების მხრიდან მიუღებლობა. იმიტომ რომ საზოგადოება, მე მგონი, კარგად უნდა დაინახოს და ხედავს აბსოლუტური უმრავლესობა, რომ ევროპას ამათ ხელში არის საჯილდაო ქვა და ამას არაფერი საერთო ევროპასთან არ აქვს. ამ ხალხს რომ ევროპან დომებოდათ, ერთ მაინც ერთ-ერთ კანონს მაინც დაუჭერდნენ ხალხს, რომელიც ქართულმა უცნობმა მთელი ამ ხნის განმავლობაში ევროპასთან დაახლოების გზაზე მიიღო და საქართველოს კანდიდატის სტატუსი მოიპოვა ამ აი ასეთი, ასე ვთქვათ, განგვილი პოლიტიკური გზის შედეგად. ერთი კანონისთვის არ დაუჭერიათ ხარი. პირიქით მთელი ამ ხნის განმავლობაში, სადაც ხელი მოუწოდებოდათ, სულ ბოიკოტზე იყვნენ გადასული. უცხოეთში თუ ქვეყნის ინით რომელი ერთი ჩამოთვალოთ, ანუ არც ერთი პოლიტიკური პროცესი არ ყოფილა საქართველოში, სადაც რადიკალური ნაციონალური მოძრაობა და მისი განაყოფები ქვეყნის საწინააღმდეგო პოლიტიკას არ ატარებდა. ბატონ ირაკლი, აი თქვენ რომ ამბობთ, რომ საზოგადოება უნდა გააპროტესტოს. კი, აი საზოგადოებას თქვენ ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, გამოსავლად სთავაზობთ თქვენი საარჩევნო დაპირება, საკონსტიტუციო უმრავლესობის საჭიროებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთ საკითხად გულისხმობს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის აგრძალვას, მაგრამ ეს რადიკალიზაციის შემცირების წინაპირობა შეიძლება უფრო გახდეს თუ უფრო გამწვავებს თქვენი აზრით? იცით რა არის, აქ საუბარი რაზე არის? დიახ. ანუ
ყველა პოლიტიკურ პროცესს და ამ პოლიტიკური პროცესის აქტორს ჭირდება როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი შეფასება. Სწორედ ეს პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება უნდა მოხდეს. Და თუ პოლიტიკური პარტია სამართლებრივი შეფასების შედეგად აღმოჩნდება, რომ ის უხეშად აღვივდა ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციას, იყო ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების და სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ კონკრეტული ქმედებებით გამორჩეული, რა თქმა უნდა, ესეთ პოლიტიკურ პარტიებზე კანონი ითვალისწინებს შესაბამის სანქციების განხორციელებას და ეს კანონი ტყუილად კი აწერია და თაროზე კი არ უნდა იყოს შემოდებული, ეს კანონი უნდა მოქმედებდეს, ისევე როგორც ანალოგიური კანონები მოქმედებს ევროპის ყველა ქვეყანაში. კი ბატონო, თქვენ ხო იცით, რომ როდესაც ამ თემაზე საუბრობთ, თქვენი ოპონენტებიც და არამარტო ოპონენტებიც, განსაკუთრებით დასავლეთიდან, კრიტიკის ერთ-ერთი მთავარი ასპექტი მათი მხრიდან არის ის, რომ ეს არადემოკრატიულია. დემოკრატიულ სამყაროში პარტიების აკრძალვა კარგ ტონად არ ითვლება. ასეთია პასუხი. Გეთახმებით, დემოკრატიულ სამყაროში არ ითვლება დემოკრატიული და კონსტრუქციული პარტიების აკრძალვა. წარმოუდგენელიც კი არის. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს საუბარი იმაზე, როდესაც პარტია თავიდან ბოლომდე არის ქვეყანაში კონსტიტუციური წყობის ამოტრიალებაზე, ვიტყვიან და რევოლუციაზე ორიენტირებული, აქ უკვე დემოკრატიაზე აღარ აქვს საუბარი. თუ ბოლშევიკური მეთოდებით მიღწევა დემოკრატიულ საზოგადოებაში მიზნისა ითვლება დემოკრატიად, მაშინ ჩვენ საერთოდ დემოკრატიის ცნება გვაქვს აღრეული. აქედან გამომდინარე საუბარი იმაზე კი არ არის, რომ ნორმალური პოლიტიკური პარტია შეიძლება ქვეყანაში აკრძალული იყოს. საუბარი არის იმაზე, რომ თუ ქვეყანაში რომელიმე პოლიტიკური პარტია მუდმივად არის დაკავებული ქვეყნის საბოტაჟით, ქვეყანაში რევოლუციების მოწყობით და ანტიკონსტიტუციური, ანტიკანონიერი, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით, ასეთ შემთხვევაზე არის აქ საუბარი და ამის ასე ვთქვათ შეფასება უნდა გააკეთოს შესაბამისმა კანონმა და შესაბამისმა სასამართლომ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ სწორედ იმაზე, რომ დემოკრატიას მათ შორის ჭირდება დაცვა და დემოკრატიას ჭირდება მათ შორის კონკრეტული პასუხების გაცემა იმაზე, ვინც დემოკრატიის საფარველს ქვეშ სწორედ სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ასე ვთქვათ აქციებს და ქმედებებს ახორციელებს. ეს ყველაფერი. და ერთსაც ვიტყვი. ევროპის ქვეყნებში ბევრგან თავის დროზე გარკვეული კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მიმართ ასეთი ქმედებები გატარებულა. მე არ ვლაპარაკობ ახლა უკრაინაზე და ამ იმაზე, რა ვქია, კიშინიოვზე, ანუ მოლდოვაზე. აქ ლაპარაკი არის იმ ქვეყნებზე, სადაც დღეს დემოკრატია მეტნაკლებად კლასიკურად ჩამოყალიბებულია, მაგრამ სადაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა პარტიების მიმართ იყო სხვადასხვა ტიპის სანქციები გამოყენებული. ეს ყველაფერი უკავშირდება, ანუ წინასაარჩევნო დაპირების შემდეგ პოსტსაარჩევნო პერიოდს, მაგრამ პოსტსაარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით თქვენს გააკეთეთ დღეს განცხადება, რომ ოპოზიცია ემზადება არა არჩევნებისთვის, არამედ არჩევნების შედეგების არაღიარებისთვის. აი, როგორ ფიქრობთ, რა შედეგი დაზღვევს არჩევნების შედეგებს ვითარების გართულებისგან? თუ არა აქვს ამას მნიშვნელობა, რა შედეგი დადგება? ოპოზიციას მაინც აქვს ის გეგმაში, რომ არჩევნების არაღიარებას მიუდგეს. რა არის, რომ რა თქმა უნდა მათ ამის მცდელობა ექნებათ, მაგრამ მე საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ ეს უშედეგოდ ჩაივლის. მხოლოდ ოპოზიციას, ბატონო ირაკლი? საზოგადოებას აქვს. იცით რატო გეკითხებით? იმიტომ რომ მხოლოდ ოპოზიციას ექნება მცდელობა. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ჩვენ ხშირად მოგვისმენია, რომ ოპოზიციურ მოსაზრებებს ხშირად დასავლეთიდან წამოსული კრიტიკა უნისონში ემთხვევა ეს მარტო არასამთავრობო სექტორს. ამის შემდეგ უკვე ის ფედზეც გადავალ სალაპარაკოთ. კი ბატონო, იმიტომ აქ ჩვენ ხედავთ რადიკალური ოპოზიციის მასთან აფილირებული არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილისა და იმ ცნობილი ასე ვთქვათ დაუძინებელი ჩვენი მეგობრების სახეებს, რომლებიც 2020 წლიდან ერთი და იგივე სიმღერას უმღერ საქართველოს მოსახლეობას, ხო, რამე ახალი და განსხვავებული პრინციპულად, ხო არ ვთქვა? მაგრამ ნახეთ, საზოგადოებამ ნახა 2020 წელი, როდესაც აი ამ პოლიტიკურმა პარტიებმა არჩევნების შედეგების, სახელმწიფო ინსტიტუტების, მთლიანად დემოკრატიის ჩამოქცევა მოინდომეს საქართველოში. და მაშინაც ხარდაჭერილი იქნენ ისინი უცხოეთისაგან. მაგრამ ერთი არგუმენტი, ერთი კონკრეტიკა ვერ მოიტანეს, თუ რა
ასე თქვათ, მტკიცებულობა გააჩნდათ იმაზე, რომ არჩევნები სადღაც რაღაცით გაყავდა. ერთადერთი იყო ისე უცხოეთიდან დაფინანსებული ეს ფედი, რომელსაც თითქოს და უნდა სამართლიანობაზე ემჯელა არჩევნებისა და აღმოჩნდა, რომ იყო გამყალბებელი, ჩვეულებრივი, მექანიკური გამყალბებელი იმის იმედად, რომ ჩემს უკან დასავლეთი დგას და ვერ გამიბადავენ სიტყვის თქმას. გაუბედეთ და ბოლოს ბოდიში, ასე ვთქვათ, როგორც იქნა თვენახევრის შემდეგ მოიხადეს, რომ მექანიკურად შეგვეშალა, მაგრამ ნათელია, რომ არაფერი არ შეშლიათ. თვენახევარი ცდილობდნენ პასუხისგებლობის თავის არიდებას და მიჩქმალვას, იმიტომ რომ იმედი ჰქონდათ რევოლუციური სცენარის განხორციელებისა. მერე ამას უყალოდ არჩაულია ეს ეგრეთ წოდებული შალმიშელის, ასე ვთქვათ, შეთანხმების მოხვევა დაიწყო თავზე, აი ამ გაუთავებელი ბოიკოტისა და საბოტაჟის პირობებში, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის ფაქტობრივად მეორე ხარისხოვან დოკუმენტად გახდომას ნიშნავდა. ჩვენ იძულებელი გავხდით, რომ ამაზე ხელი მოგვეწერა, რომ ქვეყანაში სტაბილურობა შეგვენარჩუნებინა. მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ არ მოაწერა. რატომ? იმიტომ, რომ დაიტოვეს კვლავ რევოლუციური სცენარის განხორციელების, ასე ვთქვათ, ფანჯარა. მე მაინტერესებს ამას რატო ვყვებით? ამას რატო ვყვებით? იცით რომ ეს ისტორია საზოგადოება მიცის. საბოლოო ჯამში ყველაფერს ჭირდება საზოგადოების ხარდაჭერა. დღევანდელი არჩევნები მით უმეტეს რომ ტარდება ელექტრონული, ასე ვთქვათ, ხმის მიცემით, წარმოუდგენელია უკვე ის ფედის მანიპულაციების განხორციელება. აქედან გამომდინარე, საზოგადოებამ იცის საერთოდ ეს სცენარი როგორ თამაშდება, ამიტომ ადვილად უკვე თავს ვერავის ვერაფერს ვერ მოახვევენ. თვითონ არჩევნების დღეს შეუძლებელია რაიმე გაყალბებაზე და მანიპულაციაზე საუბარი, და ის რომ ისინი წინას საარჩევნოდ შეეცდებიან გარკვეული დაძაბულობის კერების შექმნას და პროვოკაციების გაკეთებას, ამაზე უკვე საზოგადოება წინას არ გაფრთხილებულია და ამაზე უკვე საზოგადოებას გარკვეული პრევენციული, რო ეთქვიან, იმუნიტეტი გამომუშავებული აქვს. ამიტომ შეიძლება რაღაცა მცდელობები იყოს არჩევნების შემდეგაც ჩვენმა დაუძინებელმა გარკვეულმა მეგობრებმა თავისი, ასე ვთქვათ, რო ეთქვიან, ეს სიყვარული საქართველოს მიმართ თავისებური გამოამჟღავნონ, მაგრამ ამის იქით ვერ წავლე. დამთავრებულია ეს სცენარი, გაშიფრულია, გავლილია და ამ სცენარს, როგორც არ ჰქონდა 2020 წელს გამარჯვების არანაირი შანსი, მით უმეტეს რეალიზაციის საწყის პროეტაპზევე იქნება, ასე ვთქვათ, დამარცხებული ეს სცენარი. გასაგები, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოების რეაქცია და საზოგადოების დამოკიდებულება იქნება გარანტი არჩევნების ლეგიტიმაციის და არა სხვა რა. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო. რა თქმა უნდა, და ამას რატო ვამბობ, იცით? ამას ერთი მნიშვნელოვანია. ჩვენ უნდა დავიჯეროთ, რომ ჩვენ როგორც დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყანა ვართ ჩვენი ქვეყნის ბედის გადამწყვეტები. ჩვენ ამორჩეველთან, ჩვენ ხალხთან ერთად. და არა ისე, რომ ვიღაცას თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, როგორ შეუძლია, ასე ვთქვათ, მოთაფლული სიტყვებით და ესეთი, ასე ვთქვათ, ორმაგი აზრით ნათქვამი სიტყვებით აქ ქვეყანაში ქვეყნის ბედი როგორც საჯილდაო გახადო. არავითარ შემთხვევაში, როგორც ყველა ნორმალურ ქვეყანაში, ის ხალხი, ვინც ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან, წყვეტენ თავიანთი ქვეყნის ბედს. დიდი მადლობა. არა გარედან თავსმოხვეული კერძო ინტერესებით ნაკარნახევი, ასე ვთქვათ, გარკვეული გზავნილები და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ირაკლი ქადაგიშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე ვესალმები კიდევ ერთ სტუმარს, საზოგადოებრივი მოძრაობის ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთ დაფუძნებელი ბიძინა გიორგობიანი შემოგვიერთდება. მოგესალმებით ბატონო ბიძინა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. პოლარიზაცია და საარჩევნო თარიღი მოახლოებასთან ერთად, პოლარიზაციას უნდა ვსაუბროთ პირველ რიგში. საარჩევნო თარიღის მოახლოებასთან ერთად გაზრდილი ტემპერატურა. თქვენ როგორ უყურებთ შექმნილ ვითარებაში შექმნილი ვითარების ანალიზს, როგორ აკეთებთ და როგორ გესახებათ პრევენციის გზები პირველ რიგში, რომ კიდე უფრო არ გამწავდეს ეს მდგომარეობა? როგორც ხედავთ, ჩვენ ნაციონალური მოძრაობა და მისი პროქსი პარტიები, რომლებიც საარჩევნო კამპანიას არ საწარმოებენ, პირდაპირ გადავიდნენ ძალადობაზე და ტყუილებზე და გადავიდნენ იმ მუშაობაზე, რომ მათ სურთ წინასწარი გარკვეული ფონის შექმნა არჩევნების შემდეგი რევოლუციური სცენარისათვის. ეს პარტია და მისი მოკავშირეები საქართველოში და საქართველოს გარეთაც ძალადობდნენ საქართველოს მოქალაქეებზე და ქართველ ხალხზე მაშინაც, როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, და როგორც ვხედავთ, ამ ძალადობას აგრძელებენ დღესაც.
ნახეთ დღევანდელი ტრაგედია და ესეთი ალბათ არ ვიცი მე კიდევ მოხდება თუ არა არჩევნებამდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პოლიტიკური ამ პოლიტიკური ძალისაგან მსგავსი ნაბიჯები ყოველთვის მოსალოდნელია, მსგავსი ქმედებები ყოველთვის მოსალოდნელია, ეს არის დაუსრულებელი. Თუ სამართლებრივად არ დაედო ამას ზღვარი ევროპაშიც და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და საერთოდ იმ დასავლეთში, რომელიც ჩვენთან რაღაც გაფეტიშებული იყო ამ წლების განმავლობაში, უამრავი პარტია აკრძალული, მინდა მოგახსენოთ. ეს არ არის რაღაც ახალი გამოგონება, რომ პოლიტიკური პარტია, რომელიც საკუთარი მოქმედების ერთადერთ გზად აღიარებს რევოლუციას, გადატრიალებას, ტერორს, მოქალაქეებზე ძალადობას, ბულინგს, და ასე შემდეგ, სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმულ უამრავ ნაბიჯს საქართველოს დაბეზღების გარდა მათ არაფერი არ გაუკეთებია. ბატონ ბიძინა, ჩვენ როდესაც ევროპულ მაგალითებსა და პრეცედენტებზე ვსაუბრობთ, აქ რამდენად ახლა თქვენი ესე ვთქვათ, ინფორმაციიდან გამომდინარე შედარებას როცა ვაკეთებთ, იმიტომ რომ ვსაუბრობთ თავარ ოპოზიციურ ძალაზე ქვეყანაში, ყველა არჩევნებზე ესეთი შედეგი დაადგა, რომ ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური ძალა. სხვა ოპოზიციურ პარტიებს მიახლოებითი შედეგიც არ ქონიათ, ჯერჯერობთ ყოველ შემთხვევაში ამარჩევნებამდე ესეც სურათი. ეს არის ზუსტად ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. ზუსტად ესაა ჩვენი ქვეყნის ტრაგედია, რომ ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს ოპოზიცია, არსებობს სახელისუფლებო პარტია, რომელმაც წარმოადგინა საინტერესო პროგრამა სხვათა შორის და ამის გარდა სხვა არც ერთ რომელიმე პარტიას არ წარმოუდგენია რაიმე მომავლისათვის განკუთვნილი პროგრამა, რაიმე ახალი პოლიტიკური დისკუსია არ შემოუტანია პოლიტიკურ ცხოვრებაში. არამედ ეს რაღაც ოპოზიცია წორდებული პოლიტიკური ჯგუფები აკეთებენ მხოლოდ იმას, რომ აი ძალადობენ ამორჩეველზე პირდაპირ, საკუთარ ამორჩეველზე ძალადობენ და სხვა პარტიების ამორჩეველზეც ძალადობენ. ანუ საქართველოში რო არ არის ოპოზიცია და ეს პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც გამოირჩევა ექსტრემიზმით, არის ეგრეთ წოდებული მთავარი ოპოზიციური ძალა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ტრაგედია ზუსტად. და უნდა საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია, როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია, მე არ ვაბობ მის მიმდევრებს, რომლებსაც თავიანთი გაჭირვებაც ეყოფათ. მე ლაპარაკობ პოლიტიკურ პარტიაზე, რომელიც საქართველოში შეიქმნა საქართველოს ფარგლებს გარედან, მოქმედებდა საქართველოს ფარგლებს გარეთ მითითებებით და დღესაც აგრძელებს იგივეს. ეს პოლიტიკური პარტია, როცა აღარ იქნება უკვე პოლიტიკურ ასპარეზზე, შეიძლება მათ შექმნა რაღაც სხვადასხვა ჯგუფები, მაგრამ ლიდერშიპი მისი, მისი შემოქმედები, როცა ვეღარ იქნებიან ისი აქტიურები როგორც დღეს, მაშინ უკვე გაიხსნება იმის არენა, რომ დაუშვათ გამოვიდნენ სხვა პოლიტიკური პარტია, იმიტომ რომ საქართველოში უამრავი სოციალური, პოლიტიკური და ძალიან ბევრი ჰუმანიტარული პრობლემებია საქართველოში და ამ პრობლემებს უნდა რომელიმე პოლიტიკური პარტია, რომელიმე პოლიტიკურ პარტიას უნდა შექონდეს ეს პრობლემები პარლამენტში და არ უნდა იყოს პარლამენტში პოლიტიკური ძალა, რომლის ერთადერთი იარაღი არის ბოიკოტი, რომლის პოლიტიკური იარაღი არის პარლამენტის ხდომებიდან გავარდნა, იქ შიგნით რაღაც შხამების მოსხმა დარბაზში და ასე შემდეგ. კრიმინალური ჯგუფია ეს ჩვეულებრივი, ეს არ არის პარტია, ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალური დაჯგუფება. პოლარიზაციის გაზრდაზე როცა ვსაუბრობთ, აი მოპასუხე მხარეს ოპოზიციას, ნუ ნაციონალური მოძრაობის მხოლოდ არა, სხვა ოპოზიციის წარმომადგენლებსაც იქ არის, ლელო გახარია, გასაგებია. არა, მოდით მაინც მიუყვეთ ფაქტებს როგორც არის იმის მიხედვით. ისინი საუბრობენ, რომ პოლარიზაციის წყარო არის უფრო ხელისუფლება და ამის მაგალითებიც მოყავთ. მართლაც როცა ვსაუბრობთ პოლარიზაციაზე, აქ მხოლოდ სამხრივ პროცესზე უნდა ვისაუბროთ თუ არა, თუ აქ ყველას პასუხისგებლობა უნდა მოვიაზროთ, როდესაც პოლარიზაციის გაზრდაზე და მის შეჩერებაზეა საუბარი? პოლარიზაცია არსებობს ყველგან. პოლარიზაცია არის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ტყვიას ესურიან ერთმანეთს იქ პირდაპირ. პოლარიზაცია არის გერმანიაშიც, თქვენ ნახეთ სულ რამოდენიმე დღის წინანდელი არჩევნების შედეგი, ყველგანაა პოლარიზაცია. საქართველოში პოლარიზაცია კი არ არის, საქართველოში არის პარტიებად წოდებული რაღაც პოლიტიკური დაჯგუფებები, რომელმაც საქართველოში პოლიტიკური ცხოვრება გაუკეთა პარალიზება იმით, რომ საქართველოში არ არის ჯანსაღი ოპოზიცია. მათ რიგებშიც და მათ სათავეში უკვე დგას ეს სალომე ზურაბიშვილი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობამ გადაარჩინა ის იმპიჩმენტს და არის მათი რაღაც მარიონეტი ადამიანი. და ეს დაჯგუფება თავის სალომე ზურაბიშვილიან
ნაციონალურ მოძრაობიანად და მისი სატელიტი ორგანიზაციებიანად არჩევნებზე არ ფიქრობენ. საარჩევნო კამპანიას ისინი არ წეწევიან, ისინი პირდაპირ გადასული არიან სიცრუეზე, ცრუ ბრალდებებზე, რაღაც ოფისებს ხსნიან, მათ ფული არაკლიათ, ისევ თავიანთი დონორებისგან და რაიმე პოლიტიკურ დღის წესრიგს სამომავლოდ ქართველ ამომრჩევლებს არ სთავაზობენ. ისენ იხწვიან იმისათვის, რომ აქ მოხდეს რევოლუცია, ან თავის დონორებს ეუბნებიან, რომ მოაწყვეთ საქართველოში ისე რამე, რომ ჩვენ დაგვნიშნეთ ხელისუფლებაში და ჩვენ შევასრულებთ იმას, რასაც არაკეთებს დღევანდელი ხელისუფლება. ეს არის ამ ყველაფრის შინაარსი. კი ბატონო, აი რაში ხედავთ გამოსავალს? ეხლა დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ესე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ პოლარიზაცია საერთოდ სახიფათო რამე, მით უმეტეს თუ ის პოლიტიკიდან საზოგადოებრივ წრეებშიც გადაინაცვლებს და უფრო აიწევს ტემპერატურა. მით უმეტეს როგორც თქვენ ამბობთ, როგორც ხელისუფლება ამბობს, ოპოზიცია არჩევნებისთვის კი არ ემზადება, არჩევნების შედეგების არაღიარებისთვის ემზადება. აი გარდა ოპოზიცია რაში ხედავთ გამოსავალს პირველ რიგში? მოდით ამ სიტუაციიდან. იცით რა არის, მარტო ოპოზიცია კი არ ემზადება, მაგისტვის ემზადებიან. აი ეს ვაშბატონები საქრო იყვნენ ჩამოსული ორი დღის წინათ რუმში, რომ ჩაატარეს კონფერენცია. ეს არის ზუსტად ის, რომ ისინი ღლაბუცობენ, რომ აბა სად არის ეს ომის პარტია, სად არის და აი ესენი არიან, რომლებიც აქ რუმში საქართველოში არჩევნების შედეგების არაღიარებისთვის წინასწარ აკეთებენ უკვე განცხადებებს. განსაკუთრებით გამოირჩევიან ბალტიისპირეთის ყოფილი ევროპარლამენტარები, რომლებიც დღეს ზოგს აქვს ისევ ეს პარლამენტარის მანდატი, ზოგს არ აქვს, მაგრამ ეს ადამიანები საქართველოში ნაციონალურ მოძრაობასთან და ნაციონალური მოძრაობის სატელიტ პარტიებთან ერთად ემზადებიან, რომ არჩნონ საპარლამენტო არჩევნების შედეგები და ხელი შეუწყონ ქუჩაში დესტაბილიზაციას და ხელი შეუწყონ ქუჩის პროცესების განვითარებას ისე მსგავსი სცენარით, როგორც ამას აკეთებენ მოყოლებული 2013 წლიდან. სხვათაშორის 2012 წელს რო წააგეს არჩევნები, 2013 წელს მათ აპრილში დაანონსეს რაღაც ეგრეთ წოდებული გადამწყვეტი მიტინგი და იმის შემდეგ არ შეუწყვეტიათ ეს პროცესი, აგერ უკვე ვართ 2024 წელს, უკვე 12 წელია. ჩვენ წინა სტუმარი სხვათაშორის ამ შექმნილ სიტუაციაში საუბრობდა, რომ ეს სცენარი უკვე გავლილი გვაქვს, ნანახი გვაქვს არაერთხელ და ის, რომ მსგავსი სცენარის განვითარება და გამეორება არ მოხდება, ამის ერთ-ერთი და მთავარი გარანტი მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებრივი რეაქცია იქნება. თქვენ ეთანხმებით ამ მოსაზრებას? მე ვეთანხმები აბსოლუტურად ამ მოსაზრებას და ასევე ჩვენი შინაგანი კულტურა, შინაგანი წესრიგი, ქართველი ხალხი არ არის ის ბრბო, როგორც წარმოუდგენიათ, ან ვიღაც ბორელმა ხო გითხრა, რომ აქ ჩვენ არის 3-4 ევროკავშირში და ევროკავშირის გარეთ ჯუნგლებიო. ჩვენ არა ვარ ჯუნგლები, ჩვენ ვართ უძველესი ცივილიზაციის და უძველესი კულტურის ხალხი. ჩვენ შევძლებთ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა ამ ბოროტი ძალისაგან, რომელიც ძალმომრევობაზე და ძალადობაზეა მხოლოდ ორიენტირებული და არა პოლიტიკური პროცესების წარმართვაზე. გასაგებია. დიდი მადლობა, ბიძინა გიორგობიანი იყო ჩვენი დაწესების სტუმარი. ასეთი იყო მოვლენათა ქრონიკა ამ დროისთვის. დავუდეთ თავარ საინფორმაციო გამოშვება ზუსტად 8 საათზე. მე კი შაბათამდე გემიშვიდობთ. ნახვამდის.